საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი დავით ჭედლიშვილი არის დღეს ჩვენთან ერთად საღამოშვიდობისა. Მოგესალმებით. Ძალიან საინტერესო ღონისძიება უნდა ჩატარდეს საქართველოში. Პირველად არსებობის ისტორიაში საერთაშორისო საავტომობილო ფედერაცია იწყებს 4 წლიან მასშტაბურ პროექტს სახელწოდებით FIA Rally Star, რომელსაც უერთდება საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციაც და პროექტის მიზანია მსოფლიოს გარშემო პოტენციური ნიჭიერი ახალგაზრდა ავტოსპორტის მოყვარული ადამიანების აღმოჩენა და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული საავტომობილო დისციპლინის რალის სუპერვარსკვლავებად ჩამოყალიბება. ბატონო დავით, მართლაც გრანდიოზული პროექტია, მე რასაც გავეცანი და წავიკითხე და ჩვენი ქართველი სპორტსმენებიც, მოყვარული სპორტსმენებიც ძირითადად მიიღებენ მონაწილეობას და უფრო ვრცელად რო ვისაუბროთ აი ამ პროექტის შესახებ, როდის იწყება და თქვა სად ჩატარდება და აი ამ დეტალებზე რომ მოგვიყვეთ. Სამშვიდობის პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. Საკმაოდ გრანდიოზული პროექტი არის. Ამაზე დიდი პროექტი ჯერ არ ყოფილა საავტომობილო სპორტში, ვინაიდან ძალიან ბევრ ასზე მეტი ქვეყანას მოიცავს ეს პროექტი, რომელშიც ამ ქვეყნებში უნდა ჩატარდეს ეს შეჯიბრებები მთელი წლის განმავლობაში, მათ შორის შუალედურად იქნება ხოლმე საკონტინენტო ფინალები. Საქართველოს შეუერთდა, ამ საკმაოდ დიდი შრომა მოგვიწია. სამი წლის განმავლობაში ვცდილობდით, რომ ჩვენ მოხვედრილიყავით ამ პროექტში და არათუ მოხვდით, არამედ ამ სერიის, მსოფლიო სერიის გამხსნელები გავხდით და საქართველოდან იწყება ეს პროექტი, შესაბამისად ველოდებით სტუმრებსაც საერთაშორისო ფედერაციიდან დამკვირვებლებს და ასე შემდეგ. პროექტში დაგეგმილი არის 4 ეტაპი საქართველოში. Თითოეულ ეტაპში მიიღებს 150 მონაწილე, როგორც გოგონები, ასევე ბიჭები. Პირველი ეტაპი ჩატარდება 14 თებერვალს თბილისში. საკმაოდ რთული არის დღევანდელი დღესასწაული ღონისძიებების ჩატარება, COVID-ის რეგულაციების გათვალისწინებით ძალიან დიდი კონტროლი და ძალიან დიდი რაოდენობით ხალხი იქნება ჩართული ამ ღონისძიებაში, შესაბამისად მაქსიმალურად იქნება ყველაფერი ეს დაცული. ვინაიდან არა მარტო საქართველოში გვინდა რომ იყოს კონტროლის ქვეშ ეს შეჯიბრებები და ამ საფრთხე არ შეუქმნათ სხვებს, არამედ საერთაშორისო ფედერაციიდან ჩავლენ ისინი სამოწვევები, რამდენად ვიცავთ ჩვენ COVID უსაფრთხოებას, იმდენად იქიდანაც გვაქვს გარკვეული მითითებები მიღებული. შესაბამისად მეორე ეტაპი გამართება თელავში, მესამე ეტაპი კი გამართება ქუთაისში და ამ ყველაფერს მოყვება უკვე ფინალური ეტაპი, რომელიც 14 მარტს იქნება. იქიდან უკვე გამოარჩევთ ჩვენ გამარჯვებულებს, რომლებიც გამგზავრებიან საკონტინენტო ფინალში, იქნება ერთი გოგონა და 5 ბიჭი და შესაბამისად მათ უნდა გვასახელონ უკვე ევროპის მასშტაბით და მეორე მსოფლიოს მასშტაბით და ნახოთ რამდენად ნიჭიერები გამოდგებით ამაში. ეს არის პროექტი, რომელიც შეუძლია მონაწილეობის მიღება არა სპორტსმენს, არა ავტოსპორტმრბოლელს და ყველაზე საინტერესოდ ეს არის ამ პროექტის ნაწილში, რომ ეს ხალხი იქნებიან მონაწილეები, ვისაც ეს ავტოსპორტი იტაცებს და დღესდღეობით შეიძლება ჩვენ დასაუბრდეთ მათ ხვდებით ხოლმე ქუჩაში კანონის დამღობება და ავტოხული იქნებათ. Და იმედია რომ აი ამას წყურულს მოიკლავენ ზუსტად აი ასეთ ღონისძიებებზე, რადგანაც მე სხვა შორის ავტომობილელებისგან მსმენია, პროფესიონალი ავტომობილელებისგან და იგივე მეულუდმელაძისგანაც, რომ არის ხოლმე ესეთი გამოთქმა, რომ კარგი ავტომობილელი ყოველთვის ნელა და მშვიდად უნდა დადიოდეს ქალაქის ქუჩებში და იმჟინს უნდა იკლავდეს აი ამ ტრეკებზე, სადაც თქვა სპეციალურად არის გათვლილი რომ მიიღონ მონაწილეობა და სპორტული ჟინი მოიკლან და აბსოლუტურად გეთანხმებით ჩვენთვის არათუ ის რომ ჩვენ მშვიდად მოძრაობთ, არამედ გარკვეულად სირცხვილიც არის რომ მოძრაობის წესები დაარღვია, იმიტომ რომ ეს არ არის შენი. ეს თითოეულ სპორტსმენს გათავისებული აქვს რომ სისწრაფე არის ზღვარი, გადის რაღაც ზღვარზე, შესაბამისად იქ არის ძალიან დიდი ქბერი, კრიტიკული მომენტები, რომელშიც შენ უნდა იყო მართავდე ავტომობილს, ხოლო როდესაც შენ სახურულ გზაზე ხარ და როდესაც შეჯიბრებაზე ხარ, აქ ყველა შენაერი არის და რაც შეეხება საერთოდ გზებზე მოძრაობის დროს იქ რომ რაღაც გააკეთო, შეიძლება პირიქით დააბნიო შენ სხვა მოძრავი ავტომობილს, შესაბამისად რაღაცა უბედურება გამოიწვიო და ამქედან გამომდინარე არავითარ შემთხვევაში ეს არის ჩვენს მიუღებელი. შესაბამისად ამ პროექტში ჩვენ შემოგვიერთდა
Tbilisis meria, sportis saministro, ეს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ, ვინედან მათი ჩართულობის გარეშე ეს პროექტი ფაქტურად არ განხორციელდებოდა. Აი, ადგილი თვითონ სადაც აიღებს სტარტ, სად გამართება და აი რა მონაკვეთზე შედგება თვითონ საინტერესო. ეს იქნება ჩვენთან ტრადიციულად ტარდებოდა ხოლმე ფიგურული სლალომი, ესე ვიზახდეთ ხოლმე ავტოსლალომი იგივე, ამ ტიპის შეჯიბრება იქნება. Ოღონდ საქმე იმაშია, რომ თვითონ საერთაშორისო ფედერაციამ შეიმუშავა ნახაზები, რომელიც ნახაზები და ჩატარდება მთელ მსოფლიოში. Omul este cadmogoțat, ce? Pirul este abicat, dar deba dinamos, dinamo arenas auto sadgomze, trezgobi ticaris sa automobilul scola, am teritoriul gaimarteva, meorit abigaimarteva, sportis centri sa auto sadgomze, telauși, da, mesame etapi, gegmaut, ce în rugăm, martot, kutaiși, rugby stadionis auto sadgomze. E salis, da, hurul teritoriul bicneva, am tipi și gibribar. Საჭირო საღაზე დიდ ტერიტორიას და შესაბამისად ავტოსადგომების ასობით საკმარისია, რომ ეს ყველაფერი განხორციელოთ. Რაიმე შეზღუდვები თუ არის, თქვათ მონაწილეობასთან დაკავშირებით, იგივე თქვათ მონაწილეობის რაოდენობა შეზღუდული, თქვათ იგივე შეიძლება რაღაც გარკვეულწილად პროფესიონალურ სპორტსმენებსაც გაუჩნდეთ იგივე სურვილი, რომ მიიღონ ამ ღონისძიებაში მონაწილეობა და თუ ექნებათ ამის უფლება. Სხვადასხვაშორის ბოლელებში საკმაოდ protestiți că am uitat eu, asta e mașina de brebă, vreau atât argos de vreo, ce un șansi, tu ai imis șansi, rom, mohtet, sopsul campionat, se este vascul autent, romne, vii, trebuie să te vorbi, dar se vorbi, asta e tipul proiectului, dar n-ar ianța, nu sule, vii, sopsul autosport, și igive, loiubi, haxi, sopsul campionat, dar asta e tipul proiectului, dar iar mucenul este pirul undeva, asta e oji, otanaki, newville, romne, trebuie să te vorbi, dar iar liderii, sopsul oral și de verse și și să vă amintesc, sportmenii sunt unul dintre cele mai bune țări, mai sport și arienda, unul dintre cele mai bune cariere, care se lebaze, sau cum din actorii, ca câte baze, picri, arunde e corbolele, arunde condiții, arsul și orbolis, gamostile, bașe, le bașe în conda, gamostile, pe magale, samu, corolo, și egibreu, și este arătul leba, magram profesional, și egibreu, și arunde condiții pe gabul. Și eu, suad gile, bisul, la tot, cu acest leba, guisme, de nicio nehlopir, da, prieteni, și se tia, da, mine, bine, nu se zgaucite, surul, irom, migon, monațile, da, nu se zic, ne basa. Vilisi, și eu se buliaris, vilisi se tapi, și eu se buliaris, registrația mi dis telavis. Etapze, da, se vede aici că registrația Kutaise, tu înțelegi, e sima sa niște nostru, tu li se zeda și au slăt, tu li se luna e rosta, Kutaise, mă gândesc Kutaise. Arată și într-o așa, e ghiut, ca tu li se șurlia de ghiut, Kutaise șurlia, registrația Gaiaron. Telavișe Gibrebaze, da, i-am văzut monacileva. Asta e principiul, iar se zete tu, pigruel, etet, etapze, romanci, monacileva, și na vermuhtim, gamsul, raudenova, și romanci, romanci, spinal, și na mi-am văzut și uzlet că de vert romelime etapși miigon monatsileba. Nu, acum proprietatul ikneva, albat Tbilisi monatsile, romelis asarcheva tekneva telavši miigos monatsileba tu Kutaisi. Sam tsukha da ik polu etapiši tu ver gavida nu imes uki șansi archeba ro sadus kide vedi. Gasagebi, ai tavari motivacia ra aris sportsmenebs. Nu, gasagebi ekhla gamovlen ghonizebashi miigeben monatsilebas da aseshem. Anu ara mkholod kartveli monatsilebs, ai zogadat soplios mashtabit monatsilebi ertiendebian da i sabolo გვირგვინი რა არის თქვათ მაქსიმალური ზღვარი სადანდეც მიდიან და რა მოყვება უკვე ამ ყველაფერს. ესე იგი როგორც თქვენ აღნიშნეთ 4 წლიანი პროექტი არის, 4 წლიანი ეს უკვე იმის შემდეგ რაც უკვე შეირჩება გარკვეული პიროვნება ვინც მიიღებენ უკვე ამ პროექტში სრულად მონაწილეობას, რეალურად ეს არის 5 წლიანი, ამ 5 წელი პირველი წელი ეს არის შესარჩევი ტური რომელიც ახლა დაიწყო 29 წელი. Რა შეიძლება აქედან გასულს უკვე მსოფლიო ფინალში გასულებს, ეს შეიძლება ქართულიც მოხდეს და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ იქ იყოს არაერთი ქართველი მოხდეს, მითონდა სისხლში გვაქვს და გვაქვს ძალიან დიდი შანსები გვაქვს ასე რომ გვაქვს ეს ბრძოლის უნარიანობა. შესაბამისად საერთაშორისო ფედერაცია მომავალ წელს მთელი წლის განმავლობაში დაიწყებს მომზადებას შეჯიბრებისთვის ამორჩეული 7 ადამიანის და პლუს კი გოგონები იქნებიან კიდე ცალკე ჩათვლაში გავლენ, რომლებიც მომზადებიან როგორც ფიზიკურ მომზადებაში, ასევე ავტომობილის მართვაში, სპორტული მართვა სულ სხვა რამე არის და ჩვეულებრივი მართვა სულ სხვა რამე არის და გარდა ამისა გარკვეული მარკეტინგული მომენტებია, რომელიც უნდა შეისწავლონ მათ, რომელიც აუცილებელია არამარტო ფუტბოლისტვის, არამედ ყველა სპორტსმენისთვის და ამ ერთწლიანი გადამზადების შემდეგ ამ 7-დან უკვე საუკეთესო 4 მიიღებს მონაწილეობას საქართველოს ჩემპიონატის ჯუნიორ კლასში, ასე ქვია, ვერც ჯუნიორში. Შემდეგ უკვე კიდე იმის შემდეგი წელი 2024-ში მიიღებენ უკვე მონაწილეობას ისევ ვერც ჯუნიორში ამ სპორტის შემადგენლობაში და უკვე ბოლო 2025 წელში უკვე ვერცში მიიღებენ. აი
zahanuit chamotvali imbasculevtan. Moklet elita șiobijeben. Pirdapel moxtem suplio championatshi am qovelive ai am labirintebis gavlis garese romesat dges chvendi moqpedi sportsmenebi gadian. Ase rom es aris shansi matvis da me titoul madgas tsarmatebebs usureb tsarmatebebs gisureb tkuens da tkuens federatsiasats da turame dakchat iset satkmel zalian moqlet tkuat chven eters bashovit shegzliat gaajgherot raime tu aris iset tkueni federatsis gasajgherabeli mesedji da shemdeg ukve davemshidobot ertmanets. Chven mizani da am proiectiz mizani aris isrom arigos agzaluri rbolebi arigos kuchashi rbolebi arigos da ukontrolo sivtseshi rbolebi ar sheuknat ertmanet saptqi avtomobili da sporti ori sxoda sxvarame ar magra tu amas aertianeb ekshu gi avtosporti ar shezabamisat unda iqo mashina avtosporti ძალიან დიდი მადლობა და უნდა გამოეხმაურას ყველა დადებითად აი ამ მოწოდებას და გაითვალისწინონ თქვენი მესიჯი.